მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც ტარო გაიშლება ასე თემაზე. მოდით გავარკვიოთ თქვენი იღბლიანობა უახლოეს პერიოდში. როგორ ხედავს კარტი თქვენს იღბლიანობას? ნახოთ. როგორ ხედავთ ეხლა? ეხლა როგორ ხედავთ? რაზე ფიქრობთ? რაზე ნერვიულობთ? ისე ნერვიულობთ რაღაცაზე, რომ აი რა ვიცი, ძალიან ბევრ ენერგიას ხარჯავთ ამ ფიქრებში. რა მიმართულებით გზავნით თქვენს ფიქრებს, ანუ იგივე თქვენს ენერგიას რა მიმართულებით გზავნით? ამოდის მამაკაცი. მამაკაცი, რომელიც არის ისეთ რა არის შავგრემანი მამაკაცია. მისკენ აგზავნით ენერგიებს? დესტრუქციული. იცით რა, იმდენად ბევრი ენერგია მიაქვს თქვენგან, რომ აი სუსტად არ გრძნობთ თავს, რაღაც ცოტა დეპრესიულად და ემოციურად. ნახოთ, როგორი სიტუაცია ამ ურთიერთობაში, რაღაც ურთიერთობა მოვიდა. ცრემლი. თქვენი ცრემლი ამ ურთიერთობაში. და რატომ? რატომ? ამოვიდა სიცრუე მამაკაცისგან. სიცრუე დაინახეთ ამ მამაკაცისგან და მან გადგინათ გული? კარგი. მოდით მაშინ შევხედოთ ასეთნაირად. რამდენად არის პიროვნება თქვენი ბედი? როგორ ხედავს ამას კარტი? მოდით აი მას შევეკითხოთ, როცა კაცზე დაუსვათ შეკითხვას, ლურჯ შევეკითხოთ. რამდენად არის თქვენი ბედი ეს პიროვნება? ამ პიროვნებას თავის ოჯახი აქვს. ამოვიდა მის ცხოვრებაში ქალბატონი, გვერდით ცოლი. ნახოთ მისი ინტერესი ამ თქვენთან ურთიერთობის მიმართ. მისი ინტერესი ამოვიდა ამ დასტიდანაც ამოვიდა მათ უარა ადამიანი. საკუთარი ინტერესების ადამიანი. ანუ ფაქტიურად ამოვიდა უკვე ერთი დასტიდანაც და მეორედანაც ორი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომ დავსვით შეკითხვა, ორი ერთნაირი არკანი ამოვიდა იქიდანაც და იქიდანაც. წარმოგიდგენიათ? რამდენად აქვს პერსპექტივა ამ ურთიერთობას? შევეკითხოთ ახლა წითელ დასტას. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა შეიძლება ქონდეს გაგრძელების პერსპექტივა, მაგრამ რა შედეგი ხო უნდა იყოს რაღაცა ისეთი, როგორც თქვენ გინდათ, ხო? პიროვნება იტყუება პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების. ხრიანის კვერთხები. ეს პიროვნება ყველაფერს ეცდება, რომ თქვენთან გააგრძელოს ურთიერთობა. და მოდით შევეკითხოთ ახლა, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? საბოლოოდ შედეგი ვნახოთ. საუბარი გექნებათ თქვენ, შეიძლება თქვენს თავთან. რაღაცას გადაწყვეტთ, იცით? დაბა თქვენი გადაწყვეტილება ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, თქვენი გადაწყვეტილება. ურთიერთობასთან დაკავშირებით თქვენი გადაწყვეტილება. გაძლიერება ჩანხართ, ესაა, გაძლიერებული ჩანხართ. და აი სითხოს გამარჯვება ჩანს თქვენი ამ ურთიერთობაში.
საკუთარ თავზე გამარჯვება. დაასრულებთ ამ ურთიერთობას. ოთხიანის ხმლები ამოვიდა. ეს არის ურთიერთობის დასრულება. ძალიან კარგი. ეხლა შევხედოთ, ამითი ხوار მთავრდება ყველაფერი. მომავალი, ნახოთ. აწყო თუ არ აწყობს, მომავალი ჩვენია. ნახოთ აბა, ის მომავალი რა არის, ხო? შევხედოთ. მომავალი, იღბლიანი მომავალი, რომელიც თქვენ გელოდებათ, რომელიც ძალიან კარგად დაგავიწყებთ ამ პიროვნებას. ისე კარგად დაგავიწყებთ, რომ აიტყვით, რომ საერთოდ როგორ ფიქრობთ ამ პიროვნებაზე. მაგრამ ეს არის თქვენთვის გაკვეთილი, ეს არის თქვენთვის განსაცდელი სამყაროს მიერი და ალბათ საჭირო იყო თქვენთვის და საჭიროა თქვენთვის, რომ რაღაცას მიხვდეთ, რაღაცაზე დაფიქრდეთ. ნახოთ იღბალი მომავლიდან. მომავლის იმედი გაქვთ თქვენ და რაღაცა გაქვთ დასახული მიზნად. ეს შეიძლება თქვენი კარიერა იყოს, რაღაცა ბიზნესი, რომელიც ნახეთ, რომელიც ძალიან კარგ შედეგს გამოიღებს. ძალიან კარგი კარიერას მიაწექით. რაღაცა გზა გაქვთ თქვენ და ოთხიანის მონეტები. ოთხიანის მონეტები ჩანს აქ. თქვენს კარიერაზე და ფინანსებზე ფიქრი. და ახალი ურთიერთობა გამოჩნდა. ნახეთ. ახალი ურთიერთობა, რომელიც აი ძალიან აი გაგინათებთ თქოს შიგნიდან, რაღაცნაირად გაგისუფთავებთ ემოციებს. ნახოთ, როგორი პიროვნება იქნება, ხო? საუბრობთ კაცზე და შევეკითხოთ ლურს. პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში. იღბალი, საუბრობთ იღბალზე. საუბრობთ იღბალზე. თქვენ ჩანხართ როგორც მოსიყვარულე ქალბატონი. სიყვარულის მოლოდინში. ნაზი. რომანტიკული. ერთგული ადამიანისთვის მზად. სამიანის გული ამოვიდა. სამიანის გული ეს ნიშნავს ახალი ურთიერთობის დასაწყისი, ახალი ბედნიერი ურთიერთობის დასაწყისი თქვენთვის. და მოდით ბოლოს შევეკითხოთ. იღბალზე მოკლედ. ესე იგი, ნუ შეიძლება ჩაითვალოს ეს, რომ ეს იღბალია, რაც მოდის თქვენთან, ახალი ურთიერთობა ჩაანაცვლებს ამ ძველ, ამ ცრუბენტელა კაცს, რომელიც განერვიულებდათ და გაფიქრებდათ სულ გამუდმებით. ნახოთ თქვენთვის იღბალი. რასაც უკარი აქვს თქვენთვის ტაროს, ნახოთ. იღბალი, კარგად ავჩეხოთ. მომზადეთ. აჰა, 1. 2. 3. შესანიშნავია. 3 არგანია მოვიდა ერთმანეთზე უკეთესი. მამაკაცთან დაკავშირებით, აი შავგრომანი მამაკაცი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ეს იქნება თქვენი ბედი. აი ნახეთ, დღის გზაზე რომანტიკული გასაზრდა, შეხვედრა. მომავლიდან იღბალი, ბედნიერება. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. აი ეს არის თქვენი პროგრამა. იღბალი. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. ნახოთ ეხლა თქვენი კარიერა. თუ გაინტერესებთ კარიერაში ციღბალი.
კარიერასთან დაკავშირებით იღბალი ვნახოთ აბა. რაღაცას ფიქრობთ ძალიან, რა თქმა უნდა, კარიერას უყვარს ფიქრი, ბიზნესს უყვარს ფიქრი. თქვენი მცდელობა, აქტივობა ჩანს. აწვევით საქმეს. როგორ საქმეა იცით, თუ იმუშავებთ, იქნება წარმატება. არ იმუშავებთ, არ იქნება წარმატება. Ну, საერთოდ ზოგადად როგორც არის ხოლმე. ოთხიანის კვერთხები, მიზნის მიღწევა. გადასარევი. გადასარევია. აი ნახეთ, მიზნის მიღწევა და შეხედეთ მონეტები, მონეტები, მონეტები. აი. აი ეს არის თქვენი იღბლიანი არკანების პროგრამა კარიერასთან მიმართებაში. დასკრინით და შეინახეთ. რო იყოს ეს გზამკვლევი თქვენთვის კარიერაში. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ჩვენი დღევანდელი გაშლა. ასე თემაზე იღბალი თქვენთვის. რა იღბალი მოდის თქვენკენ? როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერაში, ბიზნესში, საქმიანობის თვალსაზრისით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, იმიტომ რომ ცეთ რა არის ისეთი პროგრამები მოგაწოდეთ თქვენ. წარმატებული ადამიანის პროგრამები. როგორც პირად ურთიერთობაში, რომ თქვენ გამოხვიდეთ გამარჯვებული და შეინარჩუნოთ ეს პიროვნება და დაოჯახდეთ. სერიოზული განზრახვით რომ შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში და არა გართობით, როგორც წინა ყავდათ. და მეორე პროგრამა, რომელიც ეხებოდა კარიერულ წარმატებას, ბიზნესის წარმატებას. გამოხატეთ თქვენი მადლიერება აი ამ პროგრამების მიღების სანაცვლოდ, რამდენადაც აქ ინტერნეტში სხვა საშუალება არ არის. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის. და ჩემთვისაც რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვისაც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. ასე მუშაობს ტარო. თქვენ გეცოდინებათ ამა თუ იმ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. წახვიდეთ თუ არა ევროპაში. რა შედეგს მიიღებთ ევროპაში აი თქვენი წასვლით. რამდენად კმაყოფილი დარჩებით, რამდენად კმაყოფილი იქნებით, რამდენად ასარგებლებთ თქვენს საქმეს, თქვენს ახლობლებს. თქვენ ევროპაში წასვლით. თქვენს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, გაუშვათ თუ შემოუშვათ პიროვნება, დარჩეთ თუ გახვიდეთ სიტუაციიდან და ასე და ასე შემდეგ. უამრავი შეკითხვები არსებობს. რამდენი ადამიანის ან რამდენი პრობლემაა, ხო ესეა. ამ ყველაფერზე თქვენ მიიღებთ პასუხებს ტაროდან. თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.